Zero. Diğer herkesin evde art mugesmet tuşad mı orayı muhkarit? Uğan meoret el sakartolo sertaşori sosyalamazis konkurs mizda Mister Planeta somas pinzleps kasıt el şunskor anas atobi tutçori lamazmanist umrobda da ragasak uyarım agnishlma projektma tidi popular obadat armateva moipova kansak utrabit ki şarşandeli gamar jobulis tinatim babluanist tuşromelmat sakartolos gamar joba moot anada kuyruğuns bina sakutar kuy anashita auto elski konkursik idev uprosaint ereso ikneba imitro. Საქართველოს არა მარტო სხვადასხვა ქვეყნის მისები, არამედ მისტერები ცესტუმრებიან და ამის მოწმე ქალაქი ბათუმი იქნება. ამ ყველაფრის თავი და თავი კი სხვა ვინ შეიძლება იყოს თუ არა სამოდელო სააგენტო კატრინის დამფუძნებელი ეკამ გალობლიშვილი. სამოდელო სააგენტო კატრინი ინტერსაუდი და სასტუმრო ეიფორია წარმოგიდგენთ სოფლის სილამაზის კონკურსის ფინალს. Mista Mister Planeta 2016. 2 სექტემბრიდან 11 სექტემბრის ჩათვლი 37 ქვეყნის მისი და მისტერი საერთაშორისო ჟიურის თანხლებით ესტუმრება საქართველოს ბათუმ ქალაქობასთან დაკავშირებით ნაციონალური კონკურსის ტურნირის პიაცაზე 5-ში გადაწყვეტილი ფინალის პოპულარიზაცია გავაკეთდა. Საცურაო კონკურსის ტური 6-ში ბოტანიკურ ბაღში გვაქვს ფოტოსესია სხვადასხვა ლოკაციის ადგილებზე და ბოლოს ფინალი გაიმართება 10 სექტემბერს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში. ისინი განთავსებული იქნებიან სასტუმრო ინტურისტში და ყოველი დღე წუთი წამი გაწერილი გვაქვს. Რა შეიძლება საქართველოს წარმომადგენლებს მათი ვინაობა ჯერ კიდევ საზოგადოებისთვის 24 ივლისს ბათუმში წინა შესარჩევ ტურში გაირკვა. ესენი არიან თამო ჯიშკარიანი და ლევან გუგუშვილი. შაშანდელი გამარჯვების შემდეგ არ არის გასაკვირი, რომ წელსაც ამბიცია ჰქონდეს კვლავ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებმა მოიპოვონ მთავარი ტიტული, თუმცა ამისთვის ბევრი შრომა მოუწევთ. Რაც შეეხება მოლოდის მე ყოველთვის ვამბობ თამამა და არ გამომდის ხმამაღლად, რომ ჩემს მიერ და ჩვენი გუნდის და ჟიურის მიერ არჩეული კონკურსანტები საქართველოდან არ აქვს მნიშვნელობა, ეს ადგილზე ჩატარდება თუ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ყოველთვის გამარჯვებით და სხვადასხვა ნომინაციებით ბრუნდება. რა თქმა უნდა იმედი მაქვს, რომ ტოპ 5-ში შევა საქართველო და რა თქმა უნდა გამარჯვებისათვის იბრძოლებთ. You're the only one that can save me. You caused the rain, I bought your pain. But you're the only one that can save me. Oh, save me. საკუთარ ქვეყანაში სხვა ქვეყნის კონკურსანტებს დახვდებიან და მასპინძლობას გაუწევენ. მანამდე საქართველოს მისტა მისტერ პლანეტა აქტიური რეჟიმით ცხოვრობს. მათი ყოველი დღე დაგეგმილია. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გადაწყვიტა ბათუმში გამგზავრებამდე ერთი დღე მათთან გაეტარებინა და თვალი შეგვევლო მათი საკონკურსო ციებცხელებისთვის. ხო და არც დავაყონეთ და ვეცადეთ გაგვეგო, თუ როგორ ნაციონალურ კოსტიუმს წარმოადგენენ საფინალო დღეს. ეს შეუჩიეთ ლევანს საუკეთესო ვარიანტი ქართული სამოსის, ეს არის დაკარგული ჩოხა. არის შესრულებული ნაკარგები ჩოხაზე. ასევე გვაქვს მოვერცხლილი აქსესუარები, ტყვიები. მე ვფიქრობ, კარგად წარმოაჩენს ქართულ სახეს და ერთ-ერთი საინტერესო ტური არის ჩემი აზრით ქართული სამოსის ტური ზოგადად ამ კონკურსებში. ეს დეტალები ქალის სამოსე ადრე არ არსებობდა, სატყვიარები, რადგან ქართველი ქალი ბრძოლაში არ ღებულობდა მონაწილეობას. სასიხარულოა ის, რომ ქართველმა გოგონებმა ყველა ესეთ სახის კონკურსზე გამარჯვება მოიპოვეს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამ შემთხვევაში, თამოს შემთხვევაშიც ესე იქნება და ის ასახელებს არა მარტო თავის თავს, არამედ ზოგადად ქართულ სამოს.
შემდეგ კი გეზის სალონისკენ ავიღეთ, სადაც ქართველი მისი სტილისტთან ერთად კონკურსისთვის სასურველ ვარცხნილობას არჩევს და სასარგებლო რჩევებსაც იღებს. თუ როგორ მოუაროს კონკურსის დღეებში გადამღლელი გადაღებების დროს თმას, რომ არაჩვეულებრივად გამოიყურებოდეს. ამ კონკურსის მზადების დროს შენ ხშირად მოგიწევს თმის დავარცხნა და ასე შემდეგ, აუზი მზე და მინდა სალონის სახელით, ანუ არ სტუდიოს სახელით გაჩუქოთ თმის მოვლის საშუალებები, რომელიც არის შავხიზილაზე დამზადებული და ანუ შენი თმა ბევრად კარგად იქნება ამ საშუალებების მეშვეობით. თამა ჭიშკარიანისგან განსხვავებით, ლევან გუგუშვილი ჯერ დამწყები მოდელია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დასაწყისისთვის საკმაოდ დიდი ტრამპლინია. მისი როგორც მოდელის ამპლუაში ყოფნა კატრინის მოდელის, ლიზი წიგნაძის დამსახურებაა, რომელიც მისი შეყვარებული გახლავთ. ქართველი მისტერი კალათბურთელი გახლავთ, თუმცა ეს მას ხელს არ უშლის ორივე საქმიანობა კარგად მოირგოს. ვინ იყო ის კონკურსამდე და როგორია მისი გამარჯვების მოლოდინი, ჩვენი ინტერვიუდან გაიგებთ. ალბუს თამაშობდი ჩაურლებლად, ჩაურლებლად ცხოვრობ, როგორც ყველა ადამიანი, სწავლობ სეულში, მესამე კურსზე ფინანსებზე. სრულიად შემთხვევით მოხდი სააგენტო კატრინში. ჩემმა შეყვარებულმა ლიზიმ გამაცნო ეკამ გალუბლიშვილი, კატრინის დირექტორი. და შემდეგ შემომთავაზა ქალბატონმა ეკამ, მოდიო ჩვენთანო. და ეს შემთხვევით მივედი და შემთხვევით გავიმარჯვე. ტალანტების კონკურსზე ვიცვალ ნაციონალურ კოსტუმს, ჩოხით უნდა გავიდე და სიმღერით, რომელსაც ვაკეთებ ხანმელა და ალბათ კარგი გამოვა. აქტიურად ვარჯიშობ, რა თქმა უნდა, ტრენაჟორებზე დავდივარ, რეჟიმით ვცხოვრობ, ხა ამ კონკურსისთვის ემზადები სერიოზულად. რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ საქართველოს სახელით კარგად გავიდე და კარგად წარმოვაჩინო ყველაფერი. რაც შეეხება ლიზის, ის ამჯერად შეყვარებულს უზიარებს თავის გამოცდილებას, თუმცა რამდენიმე თვეში ისიც წარადგენს საქართველოს საფრანგეთში კიდევ ერთ კონკურსზე. ჩემი აზრით ყველაზე დიდი შანსი აქვს გამარჯვების, როგორც მოდელი ყველანაირ პარამეტრებში შეჭდება აბსოლუტურად, სიმაღლე და ანი ხელს უწყობს და ნუ განეგნობა თავისთავად ძალიან დიდ როლს თამაშობს. ძალიან მიხარია და ლეონიზე მეტად ნერვიულობ ხოლმე, როცა ის სცენაზე დგას და პოდიუმზე გამოდის. ჩემს კარიერაშიც არის სიახლეები, გავიმარჯვე Best Model of the World-ზე და საქართველოს სახელით წარსდგები საფრანგეთში ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ კონკურსზე. ვემზადებ მე აქტიურად. თამა ჭიშკარიანი კი თუ არიცით, გეტყვით, რომ არაერთი კონკურსის გამარჯვებული ყოფილა. რაც შეეხება საღამოს კაბას, საიდუმლოდ გვიტოვებს, თუმცა გეტყვით, რომ ქართველი მისი მომავალი დიპლომატი გახლავთ. ჩემ მზადების პროცესსაც შეეხება, დავდივარ ვარჯიშზე, რა თქმა უნდა ვარჯიშობ, ასევე ვდილაობით ამოვდივარ კუსტბაზე, რომ ვირბინო და ესე უფრო ჯამთელად ვიყო და ვიგრძნო საკუთარი თავი. ცეკვას რაც შეეხება, ნუ აი რო დავიწყებთ 6 საათიდან, ძალიან გვიანობამდე ვარ ხოლმე და დიდი ხანი ვანდომებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე პროფესიონალი მოცეკვავე არ ვარ და ვცდილობ, რომ აი მაქსიმალურად კარგად შევასრულო ეს ცეკვა და კარგად წავსდგე ამ კონკურსზე. ნაციონალური სამოსის უკვე მოგვარებული გვაქვს, ჩოხაჯი გვეხმარება და ნუ რაც შეეხება ფინალზე საღამოს კაბას, მინდა სურპრიზად დავტოვო. ვფიქრობ, რომ გამარჯვება ეხლა არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ესე ვთქვათ პირსეული კონკურსანტები არიან, თუმცა მე ყველანაირად გეცდები და ჩემს მაქსიმუმს დავდებ ამ კონკურსზე. გარდა მოდელობისა, ნუ მოდელობა ეს ჩემი ჰობია, ესე ვთქვათ, მე ვსწავლობ ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში, საერთაშორისო ურთიერთობები და დიპლომატია, ეს არის ჩემი პროფესია და სამომავლოდ, რა თქმა უნდა, უკვე მე-4 კურსზე გადავედი და სამომავლოდ, რა თქმა უნდა, ჩემი პროფესიით გავაგრძელებ ჩემ ცხოვრებას და იმედია ყველაფერი კარგად ამეწყობა. ტალანტების შოუსთვის, როგორც უკვე გითხარით, ლევანი ქართულ სიმღერაში ასრულებს, ხოლო თამო ფართო აუდიტორიისთვის ქართულ ნაციონალურ ცეკვას გვიმზადებს. ახლაც ბოლო რეპეტიციას გადის, ნერვიულობს, თუმცა საკუთარი თავის იმედი აქვს.
Ну, моклет, 2 სექტემბრიდან 10 სექტემბრის ჩათვლით საქართველოსში კერძოდ ბათუმში მის და მისტერ პლანეტა 2016 ჩატარდება. Престиჟულ სილამაზის კონკურსში მონაწილეობის მისაღებად ჩვენს ქვეყანას 30 ქვეყნის მისი და მისტერი საერთაშორისო ჟიურის თანხლებით ესტუმრება. ჩვენ კი გირჩევთ ამ სანახაობას არ დააკლდეთ, რადგან ხომ იცით, ორით გაგონილს თვალის ნანახის ჯობიაო.